2013 წელი უკვე ის პერიოდია, როდესაც საქართველოში ქვიარ აქტივიზმი ასე თუ ისე მოძლიერებული არის ორგანიზაციები, ადამიანები, აქტივისტები და ის ჯგუფები, რომლებიც ჰომოფობიას და სექსის აფიქსირებენ როგორც სოციალურ, პოლიტიკურ და ეკონომიკურ მათ შორის და კულტურულ რაც თავარია პრობლემას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი პოლიტიკურად, იმიტომ რომ არის პერიოდი, როდესაც წინა ხელისუფლება წასული არის, რომელიც განსაკუთრებული პოლიციური სისასტიკით და ძალდობით გამოირჩეოდა და საზოგადოება სავსე არის იმ ადამიანებით, ვინც ამ ძალდობის სხვერპლი იყო. მოსული არის ახალი ხელისუფლება და რაღაცნაირი შუალედური პერიოდი არის, როდესაც ათ ჩვენ საზოგადოებამ და ათ ამ პოლიტიკურმა ჯგუფებმა ბოლომდე დარწმუნებით არ ვიცით, საერთოდ რა პოლიტიკურ სისტემაში ვართ, სად მივდივართ და ამ დროს ფიქრობ, რომ საქართველოს საპატრიარქომ ისარგებლოს სწორედ ამ ფანჯრით და იდეალური ხო აი სათბურე პირობები იყო იმისთვის, რომ მასში როდესაც ყველაფერი არის გაურკვეველი, თვითონ გაერკვიათ რაღაცები და დაეფიქსირებინათ ვის აქვს ძალაუფლება სინამდვილეში. იყო უკვე აი მოქალაქეების გამოცხადებული ომი მოქალაქეების წინააღმდეგ, ფაქტურად სამოქალაქო ომი იყო იარაღების გარეშე რა. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ყო აი უდიდესი ინდივიდუალური ტრავმა პირველში იმ ადამიანების, ვინც იქ ვიყავით, ეს ტრავმა ამხელა იყო სწორედ იმის გამო, რომ თვითონ როგორც საზოგადოებრივი მოვლენა იყოს დამთრგუნველი, იმდენად რამდენადაც დამთრგუნველია, როცა ხედავ, რომ შენი საზოგადოება, შენი სოციუმი, შენ სადაც ცხოვრობ და შენი ქვეყანა აი ამ პოლიტიკური, ეკონომიკური, რელიგიური აი ამ ბრძოლების შედეგად მივიდა იქამდე, რომ საზოგადოების ამხელა ნაწილი მზად არის, რომ ქალაქის ცენტრალურ მოედანზე პირდაპირ მშობლებით გაგლიჯოს ადამიანები, ან ცოცხლად შეჭამოს ადამიანები. 17 მაისი იყო რაღაც დღე, რომელ დღესაც თემი გამოხატავდა იმას, რომ არსებობდა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ 2011 წელს სხვა დატვირთვა ჰქონდა 17 მაისს. 13 წლის 17 მაისის დროს შემთხვევა, საკმაოდ მძიმე შემთხვევა მოხდა, მოხდა ჩემში რაღაც გადაფასება ამ 17 მაისის და სხვა კუთხიდან შეხედვა, დანახვა ამ თემის ამ მნიშვნელოვანი დღისთვის. ქვიარ ადამიანების ხილვადობა საქართველოში როგორც წესი ძალადობის გარშემო ტრიალებს. გამოცდილებამ კარგად აჩვენა, რომ 2013 წლიდან მოყოლებული, უფრო სწორედ 2012 წლიდან მოყოლებული 2018 წლის 17 მაისამდე ის დემონსტრაციები, რომლებიც ტარდებოდა ამ დღესთან დაკავშირებით, როგორც წესი მთავრდებოდა იმით, რომ ქვიარ ადამიანების უფლებებზე და გამოცდილებებზე საუბარი ვიწროვდებოდა ძალადობაზე, ვიწროვდებოდა იმაზე, რომ სხვადასხვა ჯგუფი, ასე ვთქვათ, კაპიტალიზებას აკეთებდა ჩვენს უფლებებზე და რაღაც ტიპის პოლიტიკურ ქულებს იძენდა, ხო? ჩვენ აქტივისტებმა ძალიან, ასე ვთქვათ, გააზრებულად და ძალიან, ასე ვთქვათ, მტკივნეულად გადავდით ის ნაბიჯი, რომ უარი ვთქვით ამ დღეზე და უარი ვთქვით მანიფესტაციაზე გასვლაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ რეალურად გავაცნობიერეთ, რომ ამ დღეს და ამ მანიფესტაციით ჩვენ აღარ ვიყავით აქტორები და ჩვენ რეალურად უბრალოდ ის ობიექტი ვიყავით, რომელსაც აბსოლუტურად ყველა ჯგუფი იყენებდა რაღაცა საკუთარი ინტერესების გასატარებლად. და რეალურად, ანუ ჩვენს მიერ გაუქმებულ აქციაზე ვიხილეთ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერები, პარტაქტივისტები და ასე შემდეგ, რომლებიც ჩვენი სახელით გამოდიოდნენ და ჩვენ პრობლემებზე ლაპარაკობდნენ და საუბრობდნენ ოღონდ ჩვენს გარეშე. გვეძახდნენ რეალურად მშიშრებს, რომ ჩვენ შიშის გამო არ გავედით იქ და ასე შემდეგ. ჩემთვის 17 მაისი არის ის დღე, როდესაც თავის, როგორ გითხრათ, თავის რაღაც სათამაშოდ მიყენებს როგორც ეკლესია, ასევე თემი. პირველი 17 მაისი იყო თემის პირველი გამოსვლა ღია ცის ქვეშ და საზოგადოებისთვის დანახება, რომ ჩვენ ვარსებობდით და ამ საზოგადოებამ გაიგო უკვე, რომ ჩვენ ვარსებობთ, გაიგო უკვე, რომ ჩვენ ანუ ჩვენი პრობლემები გვაქვს. მე წელიწადში 365 დღე ვცხოვრობ და ყოველ დღიურად მაქვს პრობლემები რა. მე მინდა კანონისტიაში თანასწორობა და ამაში 17 მაისის აღნიშვნა მხოლოდ წელიწადში ერთი დღის არ მადგება.
მთელ ამ პროცესში და მთელ ამ ქაოსში რეალურად მეორე პლანზე გადადის ქვიარ ადამიანების გამოცდილებები და ის საჭიროებები, რომლებიც ყოველდღიურად გვაქვს. უნდა მოხდეს არსებული ხილვადობის პოლიტიკის გადააზრება, უნდა მოხდეს ალტერნატიული გზების ძიება იმის თუ როგორ ვისაუბროთ ჩვენს გამოცდილებებზე, რა მეთოდები და რა სტრატეგიები გამოვიყენოთ საზოგადოებასთან საუბრის დროს, როგორ აღმოვაჩინოთ ჩვენთვის და ასევე საზოგადოებისთვის ის საერთო ბრძოლები, რომლებიც გვაქვს, და ბოლოს როგორ მოვახდინოთ პრევენცია იმ მანიპულაციის და ინსტრუმენტალიზაციის, რომელიც უკვე წლებია არსებობს. ხოლს არ უნდა ეგონოს, რომ მე მარტო ამ დღეს ვარსებობ მათ ქვეყანაში და მარტო ამ დღეს უნდა დადგნენ და მებრძოლონ. თუ ბრძოლა უნდათ, ყოველდღე მებრძოლონ რა. საკმაოდ მრავალრიცხოვანი ვართ, მიუხედავად იმისა, რომ სექსუალურ უმცირესობას გვეძახიან. არ ვართ ცოტანი რა. სახელმწიფო, რომელიც არის ჩვენი მოთხოვნების ადრესატი, ამ პროცესში რაღაცნაირად კარგავს თავის მნიშვნელობას. ხმა აღარ არის იმდენად რადიკალური. ჩვენთვის, ისევე როგორც სხვა ადამიანებისთვის და სხვა ჯგუფებისთვის, რომლებიც საკუთარი უფლებებისთვის იბრძვიან, ძალიან მნიშვნელოვანი არის სოლიდარობა. სოლიდარობა მითუმეტეს ისეთი ჯგუფების მიმართ, რომელსაც შენ პირადად არ მიეკუთვნები, პირველ რიგში ნიშნავს მოსმენას. შეუძლებელი არის ადამიანმა, იმ ადამიანებმა, ვისაც არ აქვს ცხოვრებაში რაღაცა ისეთი ამ ჯგუფთან მიკუთვნებულობის გამოცდილება, უფრო კარგად იცოდნენ იმ პრობლემების და სიძნელეების შესახებ, ვიდრე თვითონ იმ ჯგუფის წარმომადგენლებმა. ეს მთლიანი პროცესი რაღაც კრავს მანკიერ წრეს, როდესაც ყველა აქტორი იყენებს ამ დღეს და ამ ყველაფერში ქვიარ თემი რჩება მარგინალიზებული და უუფლებო. დღის ბოლოს ქვიარ თემი რჩება უფლებების გარეშე, დემონსტრაციით თუ დემონსტრაციის გარეშე. უნდა მოვახერხოთ, რის ფასადაც არ უნდა დაგუჭდეს, ყველა იმ ჯგუფმა, რომელსაც პრობლემის ეს სათავე გვაქვს გააზრებული და რომელსაც გააზრებული გვაქვს, რომ მთავარი პრობლემა ჩვენ სწორედ ეს სისტემა არის, რომელიც დაყოფის სახით ახორციელებს თავის ძალოფლების განხორციელებას, აი ამ ჯგუფებმა უნდა დავიწყოთ და მე ვფიქრობ, რომ დაწყებული არის უკვე ეს პროცესი. ამ სოლიდარულმა ჯგუფებმა უნდა დავიწყოთ ერთმანეთში კავშირების გაბმა, არ ვიცი, ქსელების შექმნა და თანდათან გაერთიანება რაღაც საერთო საზოგადოებრივი შეთანხმებისკენ. ანუ შევთანხმდეთ საერთოდ, როგორი ქვეყანა გვინდა და როგორ საზოგადოებაში გვინდა რომ ვიცხოვროთ.